Արտերիული հիպերտենզիის սկրինինգի Գուրջանში Սոփლიო կամպանիის ფარგლებში გაიზომა արտերიული წნევა და იცოცხლე დიდხანს. დაავადება და კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა Գուրջանში აქცია ჩაატარა, რაც მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას, დაავადების განვითარების მოსალოდნელ საფრთხეებს, პრევენციას და მის შემდგომ მართვას ისახავს მიზნად. აღსანიშნავია, რომ სოფლიოში ყოველწლიურად მომატებული არტერიული წნევით თავის ტვინის ინსულტით და გულის კუნთის ინფარქტით მილიონობით ადამიანი იღუპება, რასაც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია საგანგაშო მაჩვენებლად მიიჩნევს. მოგეხსენებათ, რომ არტერიული ჰიპერტენზია და მასთან დაკავშირებული პრობლემები არის ძალიან დიდ წილად. შემდეგ მისი გართულებები ადამიანის სიკვდილობის სტრუქტურაში გარკვეული დიდი წილის მქონე. აქედან გამომდინარე, დროულ დიაგნოსტიკას არტერიული ჰიპერტენზიის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სამწუხაროდ, ადამიანების უმრავლესობამ არ იცის და არასოდეს, თუ მას არ ჭირდება რაღაც ჩივილი, არ აქვს, ის არ იზომავს არტერიულ წნევას და ზოგჯერ ეს გამორჩებათ ხოლმე და საკმარისია, რომ ნერ გართულება უკვე ფაქტიურად გართულებულ ფორმასთან გვაქვს საქმე. აქედან გამომდინარე, ყველაზე მნიშვნელოვანია სკრინინგი არტერიული ჰიპერტენზიის, დროული სკრინინგი, რომ ადამიანმა ერთხელ მაინც თავის სიცოცხლეში რაც შეიძლება დროულად გაიზომოს არტერიული წნევა და მიიღოს შესაბამისად ადეკვატური რეკომენდაციები. დღევანდელ აქციას ჰქვია გაიზომე წნევა, აკონტროლე ექიმთან ერთად. ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა. მე7 წელია საქართველოს უერთდება მაისის გაზომვის თვეს ჰიპერტენზიის სკრინინგის სოფლიო კამპანიას 100 ქვეყანასთან ერთად, რომლის ძირითადი მიზანი გახლავთ მომატებული არტერიული წნევის გამოვლენა და მოსახლეობაში ამ კლინიკურ მდგომარეობაზე, რომელსაც არტერიული ჰიპერტენზია ჰქვია, ინფორმირებულობის გაზრდა. არტერიული ჰიპერტენზია არის უმძიმესი რისკ ფაქტორი, რომლის საბოლოო წერტილი ეს გახლავთ თავის ტვინის ინსულტი, გულის კუნთის ინფარქტი, უეცარი კარდიული სიკვდილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადი ხარვეზი ამ ჰიპერტენზიის მართვის არის გვიან გამოვლენა, როდესაც უკვე დაზიანებულია სამიზნე ორგანოები და კიდევ არარეგულარული მკურნალობა, ექიმთან ნაკლები კონტაქტი, ეს არის წარუმატებელი მკურნალობის საწინდარი და აი ასეთი ტიპის ინფორმაციას და აი ასეთი ტიპის საკითხებზე ვანათლებთ მოსახლეობას. დღეს ვართ გურჯაანში. ძალიან კარგია, მივესალმები. რადგანაც ყველა ადამიანს არ აქვს იმის საშუალება, რომ წავდეს ექიმთან. ამიტომ ძალიან კარგი იქნება, თუ კი ხშირად იქნება ასეთი აქციები. მოვიდე, გაუსინჯო წნევა, დაელაპარაკონ სხვა თემებზე, რაც თუ რაიმე აწუხებს ადამიანს, ურჩიონ სად უნდა მივიდე, რომელ ექიმთან უნდა მივიდე, რა უნდა დალიონ. და ძალიან კაი იქნება. მე მაგალითად ხშირად სამ თვეში ერთხელ დავდივარ მე კონსულტაციაზე. იმიტომ რომ რაღაც არ გაწუხებს ადამიანს, აუცილებლად უნდა მიხვიდე ექიმთან. უნდა დააკონტროლო შენი თავი, რომ რაღაც არ გაიპაროს. და მე ურჩევ ყველას აბსოლუტურად, მამაკაცებსაც, ქალბატონებსაც, რომ მოვიდნენ და გაისინჯონ წნევა, უფასოა ეს, ყველას ეხება და ყველასთვის ძალიან კარგია მისაღები.